ტრადიციულად უკვე 6 წელია ტყიბული ფოლკლორის ფესტივალს მასპინძლობს. Ოქრიბა 2013-ის ფარგლებში ფესტივალში მონაწილე კოლექტივების რიცხვი ყოველწლიურად იზრდება და წელს მასში უკვე 12 სოფელი ჩაერთო. Აღსანიშნავია, რომ UNESCO-მ ქართული ხალხური სიმღერა ტრადიციული მრავალხმიანობა მსოფლიოს ხელთუქმნელ საგანძურად გამოაცხადა. Სწორედ ქართული სულისა და გენის შენარჩუნებას ემსახურება ფესტივალის იდეა, რომლის ორგანიზატორიც ტყიბულის მუნიციპალიტეტის კულტურის ობიექტების გაერთიანებაა. Ფესტივალზე ფოლკლორული საღამოს დაწყებამდე ხალხური რეწვის ნიმუშებიც იყო დამთვალიერებელთათვის წარმოდგენილი, რომელიც მუნიციპალიტეტის თეატრის ფოიეში გამოიფინა. Კარგავ ძირითადად ხატავასებები, მაგრამ რო კარგავზე რა და მუშაობ 5 წელია, ასე სწავლობდი ტყიბულის სამხატვრო სკოლაში, ვარ სოჩხეთიდან და მადლობას მოუხსენებ ხატვის მასწავლებელს მირზას და ასევე ჩემი სკოლის მასწავლებლებს და არც დიდი მადლობა ყველა. Ფესტივალს კომპეტენტური ჟიური აფასებდა, რომლის თავმჯდომარედ ქუთაისის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის ლოტბარი და ფოლკლორისტი ქეთევან ბანძაძე იყო მოწვეული. სცენიდან ცეცხლოვან ქართულ ცეკვებთან ერთად ტრადიციული მრავალხმიანი სიმღერა და ხალხური საკრავების ხმებიც იღვრებოდა. Იყო სახალხო მთქმელების მიერ შესრულებული სულიდან წამოსული რითმული სტრიქონებით. მონატრებული და მივიწყებული ფოლკლორული ჰანგები გააჟღერეს როგორც უხუცესმა სოლისტებმა, ასევე ნორჩმა შემსრულებლებმა. შედეგებში ტრადიციულ შემსრულებლობას სამხმიან საგუნდო სიმღერას მიანიჭა უპირატესობა და ფესტივალის გამარჯვებულად უხუცესების ანსამბლი გურნის თემის სოფელ ბობოთიდან დაასახელა, რასაც დარბაზიც ადეკვატურად შეხვდა. რაც შეეხება მეორე და მესამე ადგილებს, ისინი ორად გაიყო. Მეორე ადგილი ორპირისა და დაბაძვლის ანსამბლებმა გაინაწილეს, ხოლო მესამე ადგილი საწირისა და გელათის კოლექტივებს ერგოთ წილად. მე ბაბუ რო დაბადებული ვარ, თორმე პატარა რო ვიყავი, კირილო და მიწია, მესამე დღეს სიმღერა მიწია, ასე და მისმერეთ მომღერლები, მე არავინარ მყოლია. Მაგრამ ბოჯახში ვიყავით ისეთი, რომლებსაც უყვარდა სიმღერები. ორიდები მყავდა მე. ერთი ახალციხალია და ერთი არაცნილია. მამაჩემს უყვარდა სიმღერა, დაგვაჟენდა და გვამღერებდა. მესამე მიღებულობთ მონაწილეობას, შეგვიძლია. თუ შემოქმედება ასე ვთქვათ რა. სოფელში ვარ და იქ მეცადინეობ კულტურის სახლში და შესაბამისად ვცდილობ გამოგვივიდეს უკეთესად და უკეთესად. რა თქმა უნდა, სრულიად სამართლიანი იყო გადაწყვეტილება ჟიურის. ბედნიერი ვარ, რომ მრავალფეროვნება იყო როგორც საშემსრულებლო ფორმის მხრივ, ასევე სოფლების მხრივ, მრავალმა სოფელმა მიიღო მონაწილეობა. მიხარია ისიც, რომ ვიცი, რომ კიდევ უფრო მეტი პოტენციალია და არის მრავალი სოფელი, რომელსაც გაისად შეუძლია კიდევ უფრო მეტად შეავსოს და გაალამაზოს ეს კონკურსი. რაც შეეხება წლევანდელ წელს, შეიძლება ითქვას, რომ ნამდვილად შედგა დღევანდელი დღე, ულოცა მთელს რაიონს, რაიონის კითხვს იმას, რომ ისინი აწყდებიან ქართულ სინამდვილეს, აწყდებიან ქართულ სულს და გენს ასე აცოცხლებენ და ასე მღერიან და ასე აყვავებენ, ასე რომ ვთქვათ, თავიანთ მშობლიურ კუთხეს.
სათანადო ნომინაციებითა და ფასიანი საჩუქრებით დაჯილდოვდნენ გამორჩეული მონაწილეებით. ფესტივალს საპატიო სტუმრის სტატუსით ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი მეუღლესთან ერთად ესწრებოდა. ღონისძიებას აქტიური მხარდაჭერა ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელობამ და თეატრის ადმინისტრაციამ გაუწია. ბავშვობიდან ვესწრები სისტემატიურად აი ამ ძალიან ბრწყინვალე თეატრში გამართულ ღონისძიებებს და ყოველთვის ვამაყობდი და ვიამაყები იმით, რომ ვარ ისეთი შესანიშნავი ქალაქის წარმომადგენელი, როგორიც ტყიბულია. აი ამ ძიმე ეკონომიკური პირობების მიუხედავად ადამიანებმა შეინარჩუნეს ლექსის დაწერის სურვილი, პოეზიის სიყვარული, სიმღერის ნიჭი და უნარი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს მათ ეს ყველაფერი რაღაც გენერალური დათვალიერებასავით გვაჩვენეს. დღეს ვნახეთ ჩვენ შესანიშნავი ადამიანები, რომლებიც შრომასთან ერთად ახერხებენ ეზიარო ქართულ ფოლკლორს. იქ წარმოდგენილი იყო როგორც უხუცესები, ასევე საშუალო თაობისა და ახალგაზრდობაც. ძალიან დიდი შტაბეჭილება დატოვა, კარგად იყო კონცერტი ორგანიზებული, ასე რომ მადლობა მათ, გამოსვლელებს ყველა ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა და თანამედროვე მსოფლიოში ამ კოსმოპოლიტიზმისა და გლობალიზაციის პროცესში უპრიანი იქნება თუ ქართველები გოს მოვეგებით და შევინარჩუნებით იმას, რაც ჩვენს მამაპაპას ჩვენთვის დაუტოვებია. 6 წელიწადია ტარდება ეს ფესტივალი. განსაკუთრებით ამ ფესტივალზე დაგვწერდა ცოტა დიდი შრომა, მაგრამ ყველა სოფელი გვერდში დაგვიდგა, ყველა კლუბის გამგე და მადლობა მინდა გადაუხადო კლუბის გამგესაც, ყველა მონაწილეს, ვინც მიიღო მონაწილეობა ფონიზმას, ბედნიერებად მეც და ყველა ხალხი, ვინც ეს კონცერტი მოისმინა. ძალიან მესიამონა ამ ხუცების, უხუცესების შეფასება ზიურიდან, რომ სიმბოლურად მოხისასაკის ხალხმა მიიღო მონაწილეობა და გავიდნენ ზიურში პირველ ადგილზე. ერთ ციტუტ ყველას მადლობა გულწრფელი და მერთმაც ხნას, რომ ეს ტრადიცია გადმოწეული იყოს არა ყოველწლიურად, ვერეკით მეტი შეიძლება ჩატარებულიყო. ან საერთოდ ასეთი სასიამოვნო საღამოები შეიძლება ყოფილიყო ტყიბულელი მოსახლეობისთვის. ფოლკლორის ფესტივალი ოკრიბა 2013 კიდევ ერთი წლით დაემშვიდობა ტყიბულელ მაყურებელს.